Am gămosuași magazinem zogadat economicul vitare baze, fiscalul politicazi da gămi vitare bici chemt gomi martulă bze. Așa văd conștura trebas. Cansa cu trebuit gava mahula bici să agit trebze. Rogorit să fiscalul deficitii să chemți povali da să agit schadu să agit trebi. Este orat sisteme bia romle bici trei sazogadat bici cura trebici centrșia. Soplu economicul crizi chemt gom cu anis economica gasul zos ecusim teli 8% gaizarda. Შესაბამისად, სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, საქართველო უფრო სწრაფად დაუბრუნდა განვითარების გზას. Კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ თვით კრიზისის განმავლობაში 2009 წელს საქართველოს ეკონომიკის ვარდნა 4% არ ყოფილა მასშტაბური და რაც თავარია, მას არ მოყოლია ისეთი ფუნდამენტალური პრობლემები, როგორებიცაა სექტორული კოლაფსები, საბანკო კრიზისები და ასე შემდეგ. კრიზისიდან ამგვარი დახწევის ძირითადი ეკონომიკური მიზეზი ფისკალური სტიმულირება გახლდათ. Ara პირდაპირი ფისკალური სტიმულირება რისი განხორციელების საშუალება ჩვენ მოგვეცა 4.5 მილიარდი ამერიკული დოლარის ოდენობის დახმარების პაკეტის მიღების შემდეგ. Თუმცა დღეს, როდესაც მთავრობა პრაქტიკულად გამოვიდა ფისკალური სტიმულირებიდან, დღის წესრიგში დგება ეკონომიკის ზრდის ტენდენციის შენარჩუნება არასაბიუჯეტო სტიმულირების პირობებში. Ამ რეალობის გათვალისწინებით, ჩვენი 2011 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4.5%-დან 6.5%-ამდე, 7%-ამდე მერყეობს. Აქ ყურადღებას გავამახვილებ ერთ ფაქტზე, რაც ხშირად ეშლება თხოვნა და არასწორი შეფასებების მიზეზი ხდება. Ფინანსთა სამინისტროს ოფიციალური პროგნოზი 2011 წლის ეკონომიკური ზრდისათვის გახლდათ და გახლავთ 4.5%. ეს ის ციფრია, რომელიც წერია 2011 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონში, ვინაიდან თვითონ ეს კანონი ჭალებში დამაიმედებელი ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გაცხადებას ამდულად არ ითვალისწინებს, არამედ პროგნოზის ჩვენებას, რომელზეც შემდგომში აგებულია ფისკალური პოლიტიკა, ანუ შემოსავლები, დეფიციტი, ვალების მოცულობა და სხვა. 2008 წლიდან დაწყებული, ანუ კრიზისიდან ჩვენ გადავედით ეგრეთ წოდებული მაღალი და დაბალი სცენარების პროგნოზირებას. Და ჩვენი ფისკალური პოლიტიკა ემყარება დაბალ სცენარს და ასე გაგრძელდება სანამ არ დავწუნდებით, რომ მსოფლიო ეკონომიკა სრულად დაუბრუნდა ჯანსაღ ზრდას. Ასეთი დაგეგმა თვითონ გვარიდებს, თავიდან გვარიდებს პოტენციურ საგარეო ეკონომიკურ საფრთხეებს. Მაგალითად, თუ ევროპაში საავლო კრიზისი გაღრმავდება და ის აისახებოდა საქართველოდან ევროპაში ექსპორტზე, შესაბამისად ჩვენი საწარმოების ბრუნვები და ეკონომიკის ზრდა საფრთხის წინაშე დადგებოდნენ. Ამგვარი რისკების არსებობის პირობებში დაბალ პროგნოზზე მუშაობა ნიშნავს, რომ ჩვენ სწორად ასეთი საფრთხეებისგან შედარებით დაცულები ვართ და შესაბამისად არ გვეშინია, რომ პროგნოზირებადი რისკების შემთხვევაში რაიმე პრობლემები შეექმნება საქართველოს ეკონომიკას. Ამგვარად დაგეგმილი ეკონომიკური ზრდის პირობებში საერთო მთავრობის ხარჯება მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში 31.2% შეადგინა. Გასულ წელს ანალოგიური მაჩვენებელი იყო 34.6%, ხოლო ამ ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მაღალი ხარჯები ჰქონდა 2009 წელს, ის გახდა 27.2% მთლიან ეკონომიკასთან მიმართებაში. Რაც როგორც თავში მოგახსენეთ, იყო ეკონომიკის სტიმულირების ერთ-ერთი ინსტრუმენტი. Თუ მომდევნო წლებს წარმოვიდგენთ, ხარჯები კიდევ უფრო იკლებს და ამ ეტაპზე დაგეგმილი გვაქვს, რომ 2012 წელს მათი მოცულობა არ გადააჭარბებს 30%, ხოლო 2013 წელს შემცირდება 27.5%-ამდე. Იმავდროულად, სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები 25%-ს ჩამოცდება, რაც შეესაბამება ჩვენს მიერ 2008 წელს გაცხადებულ ფისკალურ პოლიტიკას. Ხარჯების ანალოგიურად ცირდება დეფიციტიც და ის 4.3%-ის დონეზეა დაგეგმილი 2011 წლისათვის. Მაშინ, როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში ის 7.3%-ის დონეზე იყო, ხოლო სტიმულირების დაწყებისას 2009 წელს 10%-ს კი მიუახლოვდა. Კონსერვატული სცენარის გადახედვის პირობებში და შესაძლებელია მოხდეს პირველი კვარტლის შედეგების მიღების შემდგომ, ანუ ჩვენ როგორც კი გვექნება იანვარი, თებერვალი, მარტის შედეგები, ბუნებრივია ჩვენ გადავხედავთ მაკროეკონომიკურ პროგნოზს და ამის შემდგომ უკვე შესაძლებელია ჩვენ მოგვეცეს საშუალება, რომ ფისკალური დეფიციტი კიდევ უფრო შევამციროთ და 4.3%-ის ნაცვლად ჩამოვიდეთ 4%-ზე ქვემოთ. Ხარჯების და დეფიციტის დინამიკა კარგად მიუთითებს მთავრობის პოლიტიკაზე გამოვიდეს ფისკალური სტიმულირებისგან და ასევე მის შესაძლებლობაზე, რომ ასე მოიქცეს, ვინაიდან ყველა ქვეყანა ამდენად სწრაფად ვერ ახერხებს ხოლმე ამ ზომის დეფიციტის შემცირებას. ამ მხრივ ჩვენი სიძლიერე მდგომარეობს დეფიციტური ხარჯების სტრუქტურაში. Ის დამისამართებული იყო და არის კაპიტალურ ხარჯებზე, ეკონომიკისთვის გრძელვადიანი ზრდის მომტან ღონისძიებებზე.
მიმდინარე სოციალური ხარჯებისგან განსხვავებით ამ ტიპის ხარჯების შემცირება შესაძლებელია და გაცილებით უფრო იოლია. Და ეს ასევე მიუთითებს მთავრობის ჯანსაღ და მტკიცე პოლიტიკაზე, რომ მიუხედავად დიდი ცნობების აყოლო და პოპულიზმის, განსაკუთრებით 2009 წელს და ჭარბი დეფიციტური შემოსულობები მიემართა სხვადასხვა ვალდებულებების ზრდაზე, ეს ასე არ მომხდარა. Realul regimului, procentul șefardei regimului, trian și de productan, ce în moa hercheta, șef zgudeț, a fost bugetul și schargebi, ramet spune bruia și în drum și ugam, mocta sa șoale baro, deficiti, sa gznulba, ce gom ți revine, dar practic pot rogurski trăit, ce sa cele beliaro, am țărit polos tuis, is od procentatski, ce am uțtes. Tumța am asta, ce gah se întrog, gați ha de bul politic și se bamisat, ce în deficiti și în ți reba, da gegmili guacoria, ta sameti, ți-l spus romara, are arimate bode, sam procent. Am trevandeli tempebis Mihai Choen Rogurchans am targets manamde miuakhlodebit. Deficitze saubrosats gasatvanistinebeli aseve is garemoeba rom gasakutrebit 2011 cels is agar aris saerto kharjebis dasafinansebulat arsebuli deficiti. Mashi chadebulia kholot mtsire zomis privatizebidan shemosulobebi, tsminda 200 milioni sakhazino valdebulobebi. Rad pulis masa sam cirebs, mi damas khazi gavusu, ais ar ari pulis masi gasatsvedelat gamoshvebuli sarkhazino valdebulobebi, da umetesi natsili gakhovt sainvestitsio proektebi, anu stored is proektebi, romlebis mishnolovanat khels utsqoben ekonomikis gzelvadian zrdas. Tu tsarmovidgent deficitis strukturas, tken nakhavt rom donorobis dafinanseba es gakhovt 62%. 20% არის პრივატიზაცია, ნაშთის გამოყენება 11%, ხოლო სახაზინო ვალდებულებები 6.5%. ასევე აღსანიშნავია, რომ სარეზერვო ფულზე ბიუჯეტის გავლენა ნეიტრალურია, მიუხედავად არსებული დეფიციტისა, რაც მისი სტრუქტურიდან გამომდინარეობს, რაც ნიშნავს, რომ თვითონ ბიუჯეტი არ ზრდის სარეზერვო ფულის მასას, ანუ დეფიციტის გავლენა ინფლაციასთან მიმართებაში 2011 წლის მონაცემებით არის ნეიტრალური. Rațe chiar și sărbătorile valse. Mici tii din acele sagare au portfelia, dar maștori soriate s-au luat acele octombrie și cam o copilie. Odihnitele cuți miliarde de dolari odenobis dachmare, ba să idenet ori miliarde de dolari ucuiatu se bulia. Xolo odih miliarde chiar îmi va zare tăsrul a dava srul a proces amțele spiral nahevaș. Anu practiculat erti acele adre dat cum drum de șegar centru oriate s-au luat acele octombrie și rodesat gamoi cu programa sau bari orum unde unde s-a mutat gamul bășiu da magut era cheli, cu un proces erti celit adre vasulubt. Ima o droși anu, ima o sam trei perioade, rogor se stau vidani cu gatul, cu un șef de doctor mi vihot erti miliardi dolari meti dahmareba. Am tâncat de sau brisat bune privat ismis. Sahem tipo vali sakitri. Razit mitat cu un urat reba gasa cu trebuie de gama mahulo, vinaiden, xiria holmi am temit speculireba da, Albert Talzit Mișolanir s-a zgâdat de bas condes, zustita competenturi pasu hebi am imartulebit. Sahem tipo vali scutri, sakartos, aseve gaacnia, talian zeluadiani politica, racem tigom și cam eu hateba. Cueni mizanierom, cuernis vali, araj arbebde, samuț procent, talian și de productan mimartebaș. Erz dauzen roriata samcels, ქვეყანაში მთლიანი ვალის მოცულობდა, აჭარბებდა 60% და ის დაახლოებით აღწევდა 65%. იქიდან მოყოლებული ჩვენ ვამცირებდით სახელმწიფო ვალს, თუმცა ბუნებრივია მცირეზე და ჩვენ ჰქონდა კრიზისის დროს, თუმცა ეს არის 4.5 მილიარდიანი დოლარის პაკეტია, რამაც ცოტა ხნით გაზარდა. Მაგრამ ჩვენ ამავდროულად გვინდა, რომ ჩვეულებრივ მოცემულობაში ვალის მოცულობა 45% არ აღწევდეს, რომ ქონდეს მანევრირებისთვის საშუალება ეკონომიკური კრიზისების პირობებში. Ამ ეტაპზე საერთო სახელმწიფო ვალი 43% არ აჭარბებს. Ამასთანავე ქვეყნის საგარეო ვალი, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი, გახლავთ ეკონომიკის მხოლოდ 35%. Კიდე უფრო უკეთესია თვით ვალის სტრუქტურა. Თუ მას შევხედავთ, ნახავთ, რომ ეგრეთ წოდებული კომერციული სესხი საგარეო ვალის მხოლოდ 10%-ია, ევრობონდი მეტი არ არის საერთო საგარეო პორტფელში, დანარჩენი კი ორმხრივი და მრავალმხრივი დონორებისგან მიღებული გრძელვადიანი და დაბალპროცენტიანი სესხებია. Და ამიტომ ჩვენი საგარეო პორტფელის საშუალო შეწონილი საპროცენტო განაკვეთი მხოლოდ 2%-ია, მინდა ხაზი გაუსვა ბატონებო, რომ ქვეყანას აქვს ვალების, მთლიანი ვალების პორტფელი, რომელზეც საპროცენტო განაკვეთი არის მხოლოდ 2%. Ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი, თუ თვალს გადავავლეთ სხვა ქვეყნებს, არამხოლოდ ჩვენს რეგიონში, არამედ მსოფლიო მასშტაბით. Აქაც ერთი მნიშვნელოვანი დადებითი მხარე მდგომარეობს პროცენტის სტრუქტურაში. 70% მთლიანი პორტფელის ფიქსირებულია. შესაბამისად, რისკები იმისა, რომ ლიბორის, ევროიბორის და ასე შემდეგ საერთაშორისო საკრედიტო ინდექსების გაზრდის დროს რამე მოუვიდეს ამ 2%-ს, ეს რისკები მოხსნილია საქართველოს შემთხვევაში.
ასევე დაბალია ყოველწლიური ვალის მოსახურება და ის საშუალოდ საბიუჯეტო ხარჯების მხოლოდ 5% შეადგენს. ანუ ყოველწლიურად რასაც ხარჯავს ბიუჯეტი დაუშვათ წელს ჩვენ ხარჯავთ 7 მილიარდს, აქედან მხოლოდ 5% მიემართება ვალების მოსახურებას. Momdeno წლების ვალების გადახდებთან დაკავშირებით ისმის ხოლმე შეკითხვა 2013 წელზე და მინდა ძალიან გაწრულობებითი პასუხი გავცე ამ მოლოდინს. Eurobondi ჩვენი საგარეო პორტფოლიოს მხოლოდ 10%-ია, როგორც გითხარით, და ის უნდა დაიფაროს 2013 წელს. Რაც ყოველწლიური ვალების მოსახურებას საბიუჯეტო ხარჯებთან მიმართებაში 18%-ამდე ზრდის, ხოლო ექსპორტთან მიმართებაში 14%-ამდე. Თუმცა, ეს ის შემთხვევაში, თუ ქვეყანა არ გამოუშვებს ახალ ევრობონდს, ხოლო ჩვენი სტრატეგია კი იმაში მდგომარეობს, რომ ახალი ევრობონდი აუცილებლად გამოუშვათ იგივე მოცულობით, ვინაიდან აქ არის საბიუჯეტო შემოსავალზეა საუბარი, არამედ ბენჩმარკის არსებობაზე. Და ამ მხრივ ჩვენი მიზანია, რომ ევრობონდის ვადიანობა გავაგრძელოთ, ის 5-წლიანი ევრობონდი იყო გამოშვებული 7-დან 10 წლამდე, რაც შესაბამისად ხელშეუწყობს უკვე ჩვენ კომერციულ ბანკებს მოიზიდონ გრძელვადიანი საფინანსო რესურსები და ეს უკვე მათ მისცემ საშუალებას ადგილზე, ადგილობრივ ბაზარზე გაზარდონ სესხების ხანგრძლივადიანობა. Ამის გათვალისწინებით ბუნებრივია ქვეყანას ევრობონდის დაფარვის წმინდა ხარჯი საერთოდ არ ექნება, თუმცა ერთ დაუძენ ევრობონდის გამოშვების გარეშეც ქვეყანა დღესაც კი მზად არის სრულად დაფაროს ევრობონდი მთავრობის თავისუფალი დეპოზიტებით. მას შემდეგ რაც ჩვენ მივახციეთ სტაბილიზაციას, ჩვენი ამოცანა არის, რომ ეკონომიკა დაუბრუნოს სწრაფი განვითარების ტემპებს. Როგორც აღნიშნე, 2011 წლის მიმდინარე პერიოდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ვინაიდან საბიუჯეტო სტიმულირება სრულდება და აუცილებელია, რომ კერძო ინიციატივები მას სრულად ჩაენაცვლოს. Თუმცა აქაც ჩვენ გვესმის, რომ ბიზნესს ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან თანადგომა და მთავარ რიგში შემთხვევებში სახელმწიფო ინვესტიციები, რა თქმა უნდა, აუცილებელია, რომ ბიზნესს გავუადვილოთ სხვადასხვა სექტორში შეღწევადობა, მაგრამ მთავრობის მთავარი ინსტრუმენტი ბუნებრივია გახლავთ საგადასახადო პოლიტიკა. 2004 წლიდან მოყოლებული ჩვენ შევამცირეთ გადასახადები, მაგრამ ქონდა საკმაოდ ხისტი ადმინისტრირება, რაც იყო გამოძახილი იმ კორუფციული ურთიერთობების, რომლებიც ადრე არსებობდა ამ სისტემაში და გადასახადებისგან თავის არიდების სისტემური შემთხვევებით. დღეს ეს ვითარება საგრძნობლად შეცვლილია და ახალი კურსი, რომელიც ჩვენ გამოვაცხადეთ ცოტა ხნის წინ, სწორედ არსებულ რეალობას პასუხობს. ჩვენ შევცვალეთ საგადასახადო კოდექსი, ბევრი სიახლე უკვე მოქმედებს, ბევრი კიდევ შემდგომში ამოქმედება რამდენიმე თვეების განმავლობაში, მე მხოლოდ მაგალითისთვის რამდენიმეს ჩამოგიტვირთ. დამატებითი ღირებულების გადასახადი დაბეგვრი სპეციალური რეჟიმი. რეჟიმი, რომელმაც ინვესტორებს მისცა 1 მილიარდი ლარის ტოლფასი ინვესტიცია 1 წლის განმავლობაში. ნიშნავს გადამხდელი, რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტის ასარგებლოდ იმპორტისას დღეგრის სახით ჯამურად გადახდილი აქვს 200,000 ლარი ან მეტი. იმპორტისას თავისუფლდება დამატებითი ღირებულების გადასახადისგან და მას უკვე მოგვიანებით ყოველთვიურად გადაიხდის. ეს არის ზუსტად 1 მილიარდი ლარი სახელმწიფო მხრიდან ინვესტიციის ტოლფასი ასეთი გადახდელებისათვის. გარდა პირდაპირი ფისკალური ეფექტისა, გადახდელისათვის ასეთი რეჟიმის შემოტანა განსაკუთრებით ამარტივებს იმპორტის დაწყებას და ხელშეუწყობს ამ კუთხით კონკურენციის გაძლიერებას. ამ რეჟიმით უკვე სარგებლობს 800-მდე კომპანია. პრინციპი კარგი განზრახულობა, რომელმაც შემოიტანა ახალმა საგადასახადო კოდექსმა და ეს და მას ემყარება ძალიან ბევრი მუხლი ახალ საგადასახადო კოდექსში, ნიშნავს, რომ თუ გადასახადის გადახდელის ქმედება გამოწვეულია შეცდომით, არცოდნით და მიზნად არ ისახავდა ამავდროულად გადასახადების გადახდისგან თავის არიდებას, გადახდელი შესაძლებელია განთავისუფლდეს სანქციისგან. წინასწარი გადაწყვეტილება: გადახდას მიანიჭა უფლება წინასწარ შეათანხმოს ეგრეთ წოდებული თამაშის წესები და დაბეგვრის პირობების შემოსავლების სამსახურთან. გასულ წლებში გადახდას არ ქონდა კანონიერი საშუალება გაეგო ზუსტად რა შედეგს მოიტანდა დაბეგვრის კუთხით რაიმე კომერციული ფინანსური ოპერაცია. წინასწარი გადაწყვეტილების ამუშავების შემდეგ კი გადამხდელი ეკითხება შემოსავლების სამსახურს და მიღებული პასუხი ოფიციალურ სახეს ატარებს, რაც ნიშნავს, რომ ხვალდაზე გადამხდელთან ვეღარ მივა აუდიტორი და სხვა კუთხით ვეღარ შეხედავს ამ კონკრეტულ ოპერაციას და შესაბამისად ვერ დაარიცხავს გადასახადს. ასეთი წინასწარი გადაწყვეტილება უკვე გაიცა 15 მსხვილ კომპანიაზე, შემოსულია უკვე საკმაოდ ბევრი წერილი, მოთხოვნა ამასთან დაკავშირებით და უახლოს პერიოდში ჩვენ ვარაუდობთ, რომ ასობით გადახდელი ისარგებლებს ამ ახალი ინსტრუმენტით. საგადასახადო შემოწმებების მოთხოვნა
და ის იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რასაც ბიზნესი აყენებდა, გადახდას მიენიჭა უფლება მისთვის მოსახერხებელ პერიოდში შემოსავლობის სამსახურისაგან მოითხოვოს საგადასახადო შემოწმების ჩატარება, რაც უზრუნველყოფს სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის პარტნიორულ ურთიერთობებს. ეს ინსტრუმენტი ბიზნესმენს საშუალებას აძლევს უკეთესად გააკონტროლოს საკუთარი ბიზნეს რისკები და არ იყოს მუდმივად საგადასახადო შემოწმების მოლოდინში. Electronul deklairება, რომელიც უზრუნველყოფს გადამხდელისათვის მარტივი, კომფორტული და უდანახარჯო ანგარიშგების სისტემას. Office-ში კომპიუტერთან, მონიტორთან 15 წუთით მუშაობამ შეცვალა უამრავი ქაღალდი, მათ შევსებასთან დაკავშირებული რისკები, საგადასახადო ოფისების ყოველდღიური მონახულება და ასე შემდეგ, რაც უკავშირდებოდა ძველ სისტემას. Ამ ეტაპისთვის წარდგენილი DGG-ს დეკლარაციებიდან 88% არის უკვე ელექტრონული და DGG-ს გადამხდელების 99%-მდე სარგებლობს ამ სერვისით. Ხოლო საერთო გადამხდელების და საერთო გადამხდელებში შედიან მათ შორის ფიზიკური პირები დაახლოებით 350,000-ია. Წარდგენილი დეკლარაციებში ელექტრონულს უკავია 67%. ამ მაჩვენებლები ჩვენ დღეს უკვე გავასწარეთ ევროპის პრაქტიკულად უმრავლესობა ქვეყნებს. Da, să văd cum îndarău este cu ochiul nostru mai jos în Singapore, a modernizării tauților de dăvătuit. Electronul s-a găsit o angajare și factura, romelit camurit chaos ușa conlo, fictiuri care gebe bisarse obas. Aseve, chef se bisas gădăm tălis mier, șestome bis tășu obas. Practicul at am instrumente srula dămoșa obis pirobepsi istoria șabar deba, egrets o debuli albi angajare și factura obis era rodesat o lazer xirat, sonet businessmenir ceboda dazarelebuli, xudeboda ra egrets o debuli ფაქტურში კი სხვერბლი. 17,157 დღეგეს გადამხდელი გადავიდა ამ მომსახურებაზე. Ეს არის ნახევარი პრაქტიკულად დღეგეს გადამხდელების და 300,000-ზე მეტი ანგარიშ ფაქტურა იქნა დამოწმებული ელექტრონულად. Სულ 6 თვე რაც სერვისი მუშაობს და როგორც ჩანს წლის ბოლოს აქაც მივახწევთ 100%-იან შეღწევადობას. Ელექტრონული ადმინისტრირების რისკების მართვის სისტემები, რომლებიც ემსახურება და უზრუნველყოფს საგადასახადო კონტროლის განხორციელებისას სუბიექტური და კორუფციული გადაწყვეტილებების აბსოლუტურ გამორიცხვას. Ნაცვლად საგადასახადოს უფროსისა, დღეს უკვე კომპიუტერული სისტემა იღებს გადაწყვეტილებას, თუ ვინ როდის და როგორ შემოწმდეს. Ეს არის სრულად ავტომატიზებული სისტემა, რომელიც რისკების მიხედვით არჩევს შესამოწმებელ გადამხდელებს და იმისათვის, რომ ერთი დამნაშავე გამოავლინონ, მთელი ქუჩებისა და დასახლებების რეიდები საჭირო აღარ არის. Რა თქმა უნდა, შეცდომებისგან დაზღვეული ჩვენ ნამდვილად არ ვართ. Და ბუნებრივია აწიც ბევრი რამეს შევცვლით. გავაუმჯობესებთ. Მაგრამ თავარია მუდმივი მჭიდრო კომუნიკაციის შენარჩუნება ბიზნესთან. Და ჩვენ ზუსტად გვესმოდეს მათი პრობლემების და სწრაფად ვახდენდეთ რეაგირებას. ვიფიქროთ კიდევ რა არის დამატებით გასაკეთებელი. Ვიცით რომ საგადასახადოში მიმდინარე რეფორმების ყველა მიმართულება ძირითადად მოწონებას იმსახურებს. მაგრამ არის დარიცხვების მიმართულება, სადაც მაინც არის კითხვის ნიშნები. Am prăjit ჩვენ ერთი სისტემური ნაკლოვანება უკვე გამოვასწორეთ და ამიერიდან ყველა კომპანია შეიძლება წინასწარ გაეცნოს აუდიტორების დასკვნებს, რათა თავიდან ავიცილოთ შესაძლო შეცდომა ან უბრალოდ რაიმე ინფორმაციის არ ქონდეს გამო გამოწეული დარიცხვა. Აქაც კიდევ ერთხელ ჩვენ მზად ვართ გადავხედოთ პრაქტიკას და განსაკუთრებით გასული პერიოდის დარიცხვებს, რომ თუ შესაძლებელია შევამსუბუქოთ კომპანიების მდგომარეობა, ვინაიდან ამ საშუალებით თანხების მობილიზება ჩვენი მიზანი ნამდვილად არ გახლავთ. 2011 წლის 21 მარტის მდგომარეობით და სწორედ ამ თემას გავაგრძელებ, სულ დარეგისტრირებულია, მოიხსენებთ, მილიონზე მეტი გადასახადის გადამხდელი. Მათ შორის 355,000 გახლავთ მოქმედი გადამხდელი. აქედან იურიდიული პირი, ანუ მარტივანაზე რო ვთქვათ, კომპანია არის 60,000. ხოლო ფიზიკური პირი 294,000. აქედან DGG-ს გადამხდელები არიან 37,732. 2010 წლის საგადასახადო შემოსავლებმა ჯამში შეადგინა 4 მილიარდ 900 მილიონს მიაღწია, დაახლოებით 5 მილიარდი. და 2010 წელს სხვადასხვა ფორმით შემოწმდა სულ 2969 გადასახადის გადამხდელი, ყველანაირი გადასახადის გადამხდელი და შემოწმდა სხვადასხვა ფორმით და სანქციის სახით დაერიცხა 180 მილიონ ლარი. მაგრამ გასულთი საგადასახადო შემოწმება და აუდიტი, რომელზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე, აუდიტორულ შემოწმება ჩაუტარდა მხოლოდ 756 გადამხდელს. Მე მანამდე ციფს კიდევ ერთხელ ხაზგაუსვავ, შეცდომა არ არის, დარეგისტრირებულია სულ მილიონი გადამხდელი, აქედან კომპანია არის 60,000 და ამას ემატება კიდე 355,000 იმეწარმე და ასე შემდეგ. შემოწმებული აუდიტით ქვეყანაში 2010 წელს არის მხოლოდ 756 კომპანია და მათზე სანქციის სახით დაკისრებულმა თანხებმა შეადგინა მხოლოდ 156
76 მილიონი ლარი. Ხოლო ბიუჯეტის ჯამში საგადასხდო შემოსავლები, როდესაც ვინმე საუბრობს, რომ ბიუჯეტი ივსება რაიმე ტიპის ჯარიმებით და სანქციებით, ამიტომ ვიმეორებ ამ ციფრებს ხაზგასმით, არის 5 მილიარდი ლარი. Თუ თლიან შემოსავლებს შეუდარებთ 7 მილიარდს, 0.4% ძლივს თუ გაცდება სანქციების სახით შემოსული თანხები საქართველოს ბიუჯეტში. Კიდევ ერთ დავამატებ, სანქციებით, რაც ერიცხებათ ბოლომდე ბიუჯეტში, რა თქმა უნდა, არ შემოდის, მხოლოდ ნაწილის გადახდა ხდება და ეს სტატისტიკაც რომ მოვიყვანოთ, აქედან კიდევ უფრო ნაკლებია მობილიზებული. Და ბოლოს, დასრულების ფაზაში შევიდა მომსახურებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურის შექმნა. Კერძოდ, ბოლოთვეების განმავლობაში ფუნქციონირება დაიწყო გაფორმების ეკონომიკურმა ზონებმა, გესს ვეძახით შემოკლებულად, გახავთ თბილისში, ფოცსა და აჭარაში, რამაც მინიმუმამდე შეამცირა საქონლის გამბაჟებასთან დაკავშირებული პრობლემები. Ყველა სხვა შენობა ნაგებობები კი ან უკვე შესაბამისობაშია თანამედროვე მომსახურების სტანდარტებთან, ან მათი რეაბილიტაცია მიმდინარეობს და უმოკლეს პერიოდში დასრულდება. Ბოლო საბაჟო გამშვები პუნქტი, რომელზე ჩვენ მუშაობთ, გახავთ სარფი, რომელიც გახსნას დაგეგმილია 26 მაისს. Დიდი მადლობა.